საღამში დობის აქ მადლობთ რომ გვიყურებთ. გადაცემის დასაწყისში ძალიან მოკლე რემარკა უსინგისობაზე. Დღევანდელი რემარკა სულ ერთი მოკლე ინფორმაციისგან შედგება, რომელიც საღამოს სხვადასხვა სააგენტოებმა გაავრცელეს. Ტექსტს პრაქტიკულად უსწრებთ გთავაზობთ. Კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ნიკოლოზ ზურუას განცხადებით, კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა, ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოების დაფინანსება უსაფუძვლოდ შეწყვიტა. Თითქოს ბიძინა ივანიშვილის კუთვნილი სამშენებლო კომპანიების დაყადაღებამ ოპერისა და ბალეტის თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოების გაგრძელებას ხელი შეუშალა. ბალეტი და ოპერა ყოველთვის შორს უნდა იდგას პოლიტიკისგან და თუ ივანიშვილისთვის ეს ასე არ არის, მისი ნებაა. ისედაც ყველაფერი, რაც ბიძინა ივანიშვილის დაფინანსება ასებით გარემონტდა, თავიდან სარემონტოა, აღნიშნა რურუა. Სულ ეს არის 72 სიტყვიანი ვერბალური ძეგლი ადამიანთა უსინგისობას. Ამაზე მოკლედ ვერიტყვი, დანარჩენი თქვენ დაამატეთ. Ეს იყო რემარკა. გადაცემის შემდეგ რუბრიკაში კი ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია. Საღამშვიდობის ეკა, მადლობა მოგზაურობისთვის. ფოტოზე მინდა ძირითადად გელაპარაკოთ, მაგრამ ამ ინფორმაციას ესე ადვილად ვერ გაუშვებთ. როგორ უნდა დააფინანსოს ბიძინა ივანიშვილმა რამე, როდესაც ყველაფერი დაყადაღებულია? Თუ არსებობს კიდე რაღაც გზები დარჩა? ეს ისეთი ცინიზმია და ისეთი სიცრუე და ისეთი უპასუხისგებლობა რურუას განცხადებაში, რომ ამაზე პასუხის გაცემაც მე ვფიქრობ არ ღირს, იმიტომ რომ იმ ტოტალური მართლა დაყადაღებების ფონზე, როდესაც ყველა და ყველაფერს მე მგონი ხა უკვე ცოცხალ არსებებზე გადავლენ და დაიწყებენ უკვე ადამიანების დაყადაღებას, ამ ფონზე საერთოდ როგორ შეიძლება საუბარი იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილმა შეწყვიტა რომელიმე პროექტის დაფინანსება. პირიქით, სამწუხაროდ ყველა იმ ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული საქმის ბოლომდე მიყვანა შეუშალეს ხელი, რომელიც სწორედ ჩვენი კულტურის და ჩვენი ხელოვნების და რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი სფეროების. მე მაინტერესებს პრინციპში თუ შეუძლია, აი როგორ ყველაფერი ცოცხალ როგორ შეიძლება იურიდიულად მოახერხოს ბიძინა ივანიშვილმა შეწყვიტა არ შეწყვიტა, გაბრაზდა არ გაბრაზდა, ეს სხვა საკითხია, რომ იურიდიულად თუ აქვს შეიძლება ბანკი დაყადაღებულია, ქართული ჯგუფი დაყადაღებულია, სამშენებლო კომპანიები დაყადაღებულია, ანუ პრაქტიკულად რჩება, რომ მან ესეთი შავი ქეში უნდა მიუტანოს რურუას, რომ მან გააგრძელოს. Არა, ფიზიკურად ამის შესაძლებლობა ბიძინა ივანიშვილს არ დაუტოვა დღეს ხელისუფლება. ით უფრო რომ ნებისმიერი ის ქველმოქმედება და სიკეთე, რომელსაც ის აკეთებდა აქამდე წლების განმავლობაში, დღეს გამოცხადებულია როგორც ამომრჩევლის მოსყიდვა. ამბიტარებაში, როდესაც ათ რესურსი და სივრცე აღარ დარჩა, რომლის საშუალებითაც შესაძლებელი იქნება იმ ქველმოქმედების გაგრძელება, ამ ფონზე ამ განცხადების გაკეთება რურუას მხრიდან, რომ ბიძინა ივანიშვილმა შეწყვიტა, უსაფუძვლოდ. რა თქმა უნდა, ეს სიცრუეა და რა თქმა უნდა, ეს არის, ну, ხაც цинизმი. მით უფრო, როდესაც მართლაც მზაობა იყო გამოთქმული ბატონი ბიზნეს მხრიდან, რომ ის მზად იყო ნებისმიერის პროექტი ბოლომდე მიეყვანა, რომელიც მართლაც ჩვენი ქვეყნის ინტერესებს ემსახურებოდა და ჩვენ ხალხს და აბსოლუტურად არაფერი კავშირი არ ჰქონდა პოლიტიკურ პროცესთან. ეგა თქვენ პირველად არ მონაწილეობთ არჩევნებში? ეს პროცესი უფრო რთულია თუ წინა? აი ამ თვალსაზრისით. ბუნებრივია. ხელისუფლების ქმედებებიდან გამომდინარე. უფრო რთულია და უფრო საპასუხისგებლო. ამით არ ვაკნინებ იმ პროცესს, როდესაც არჩევნების ეტაპი იყო, ეს არის 2008-2009 წლები, მაგრამ ეს არის ძალიან საპასუხისგებლო ეტაპი, იმიტომ რომ აი 200-ზე მეტი სოფელი მოვიარე ბოლორი თვის განმავლობაში ჩემს მეგობრებთან და თანამებრძოლებთან ერთად და ასეთი მოლოდინი ერთად თავმოყრილი. რაღაც აი თითქოს ბოლო იმედივით რომ არის რაღაცა ესე აკუმულირებული, ესეთი განსაკუთრებული მობილიზება ჩვენი ხალხის და ასეთი იმედი მე არ მინახავს არასდროს. თქვენ ხართ ახლა ბოლო იმედი ფოთელების? არა, მე ხვეთქვან უკთას რომ მე ვიყო ბოლო იმედი ფოთელების, მაგრამ მე ნამდვილად ვიქნები თითოეული ფოთელის დამცველი პარლამენტში. აბსოლუტურად მჯერა, მე მადლობას უხდი ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს ამ დიდინდობისთვის. ფოთი განსაკუთრებული ქალაქია, ის ერთდროულად აი სამეგრელოსაც განასახიერებს და მთლიანად საქართველოსაც იმდენად საინტერესო და რაღაცა ერთგვარად მსგავსებასაც ვხედავ ჩემ თავში, იმიტომ რომ სამეგრელოში დაბადებული გაზრდილი ვარ. მე ეგეთ რაღაცა გურიისკენაც მქონდა ნახევარი ჩემი ესეთი და დედის მხარე გურიისკენ იყო და იქაც ვისდებოდი.
და ფოთში მყავს ძალიან დიდი წრე და ჩვენი ფესვები. თქვენი არჩევანი იყო ფოთი ეკა თუ ეს კოალიციამ განაცხადა? მე ვეღარ ვიცი, მაგრამ ნაძალადებში შარშენა იყო წინ არჩევანი, ფაქტობრივად სულ 3 ხმა დაგაკლდა, 4 ხმა ეს. ერთეულებზე იყო ლაპარაკი და ველოდი რომ ხალხი ესე იქნებოდა. ესეც იყო, თუმცა ბოლო ეტაპზე სტრატეგია კოალიციის იყო, კოალიციის სტრატეგია შეიცვალა და მე ვფიქრობ სწორი გადაწყვეტილება იყო მიღებული, რომ რეგიონებში სადაც განსაკუთრებით საჭიროა ჩვენი ბრძოლა და ჩვენი მხარდაჭერა რეგიონის მოსახლეობისთვის და ესეთი ერთ-ერთი პრიორიტეტული არის სამეგრელო. ყველა ეს ადამიანი, ვინც მზად არის ამ ბრძოლაში, რომ სწორედ რეგიონებში იბრძოლოს, მიემართება სწორედ იქეთკენ და მე ვფიქრობ სწორია სტრატეგია. ამიტომ, როდესაც დადგა საკითხი, რომ დღეს იქ უფრო საჭიროა სამეგრელოში მე, მიუხედავად იმისა, რომ ნაძალადევის ამომრჩეველი ჩემთვის არის მართლაც განსაკუთრებული, იმიტომ რომ დიდი ნდობა გამომიცხადეს მე მასში, 20000-ზე მეტი ხმა მივიღე. მე ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან მჭირდება სამეგრელოს ჩემს მეგობრებთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ უნდა მივეხმაროთ სამეგრელოს მოსახლეობას, რომ გაუძლოს იმ ზეწოლას და ტერორს, რომელსაც ხელისუფლება იქ ახორციელებს. ფოთი არ არის კლასიკური სამეგრელო, შეიძლება ეს ხო, რაღაც უფრო განსაკუთრებული. თავისებური, ანუ საქართველოსში თუ რეალობაში ვხედავთ, სულ რამდენიმე ქალაქია და ფოთი მართლაც ქალაქია. ფოთი კარიბჭეა. ხო, ქალაქია, ქალაქად იყო ჩაფიქრებული, ქალაქად იყო აშენებული და ქალაქური ტიპის ცხოვრება მიდის კიდევაც. თუმცა მიტოვებია ხელისუფლება. გამოვიყენო ახლა შესაძლებლობა მე ბევრ ადამიანს არ ვიცნობ ფოჩი, მაგრამ ვისაცვის რომ მინდა ჩემი ეს ტიპი რადი პატრიოტიზმა დაუდასტურო, არაჩვეულებრივი ხალხს ვიცნობ მართლაც. და ძალიან რთულია, ამიტომ ფოთის სიტუაცია დღეს. ის არის ახლა აღარც ქალაქია, თითქოს არც სოფლოსაც ვერ გადაკეთდება, იმიტომ რომ ქალაქია და ხალხი წყალი არ აქვს, დენი არა, არაფერი არა. არაფერი არ არის, არაფერი. ამას იყო დიდი დაპირებები. პირველი ძალიან კარგად შევისწავლე ფოთის დღევანდელი მდგომარეობა და ძალიან კარგმა ჯგუფმა იმუშავა ჩვენთან ერთად ქართული ოცნების ფორმატში ადგილობრივი ფოთის წარმომადგენლებმა, რომლებიც ძალიან კარგად ცნობენ ფოთის ისტორიას და დღეს აჭირდება ფოთს და ძალიან საინტერესო ხედვა გვაქვს. აი რა არის პრობლემები, რა დაინახა? ხა რამდენიმე რამეს ჩამოვთვლი, ხა რამდენიც ფოთს აქ უზარმაზარი დიდი ძალიან დიდი რესურსი თავისი მდებარეობის და თავისი შესაძლებლობების გათვალისწინებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სულაც მოკლე დროში შესაძლებელია, თუ სწორი დაგეგმარება მოხდება ქალაქის ინფრასტრუქტურის რეალურად მოწესრიგებით, ეს ეხება წყალმომარაგებას, რომლის პრობლემა ფოთს არ უნდა კონდეს მართლაც, ეს არის მართლაც სირცხვილი, გზებს და მთლიანად აი ამ სანაპირო ზოლის მოწესრიგებას, იმიტომ რომ ტურისტული თვალსაზრისით ეს არის უნიკალური მართლაც და არა მხოლოდ იმით, რომ ევროპაში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ინტერმოდელური სისტემა, სადაც ევროულად არის სახმელეთ თუ საზღვაო საჰაერო სარკინიგზო გადაზიდვები. გარდა ამისა, ბევრი სხვა რესურსი აქვს ფოთს. ინფრასტრუქტურა არის და პირველ რიგში მოსაწესრიგებელი, რომელიც გულისხმობს გზების, წყალმომარაგების სისტემას და მთელი ამ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას. რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, მეორე, მე მესმის, რომ საქართველოში ეს არის ხოლმე მოლოდინი მაჟორიტარი დეპუტატების გამო, მაგრამ პრინციპში ეს ადგილობრივი თვითმართველობის, ადგილობრივი რეალური თვითმართველობის შესაძლებლობა თუ არ შეიქმნა ფოთში მათ შორის, ისევე როგორც ყველგან არის ეს პრობლემა. ბუნებრივია, ეს პრობლემა ვერ მოწესრიგდება, იმიტომ რომ ბიუჯეტი, რომელიც ნახე, აბსოლუტურად გაუგებრად არის გადანაწილებული. ბიუჯეტი სწორედ ისე უნდა განაწილდეს, რომ ისეთ სივრცეები, რომელიც იძლევა კორუფციული სქემების შექმნის შესაძლებლობას, გამოირიცხოს. რეალური თვითმართველობა, დეცენტრალიზაცია უნდა მოხდეს და თავად განსაზღვროს ფოთმა, როგორი ტიპის ბიუჯეტი ჭირდება, რა არის მისთვის პრიორიტეტი და როგორ უნდა განაწილდეს იგი. ამის შემდგომ შესაძლებელია აბსოლუტურად ყველა იმ პრობლემის მოგვარება, რომ რაც იგივე სოციალურ მხარეს ეხება. იქ ძალიან ბევრი ისეთი საკვანძო ობიექტია, მაგრამ ძალიან დაბალი ხელფასებია. უმუშევრობის პრობლემა ბუნებრივია ფოთშიც არის, ისევე როგორც ყველგან, მაგრამ რაც არის დასაქმებულთა რაოდენობა, ძალიან დაბალია ხელფასები, ძალიან მოუწესრიგებელია შრომის დაცვის თვალსაზრისით დასაქმებულთა მდგომარეობა. ძალიან სერიოზული პრობლემებია ჯანდაცვის კუთხით აქაც. ახალგაზრდობისთვის არ არსებობს არანაირი რაღაც სპეციალური პროგრამები, რომელთაც შესაძლებელია მაგალითად კულტურული და ისეთ ისტორიული წარსულის მქონე ქალაქი თავაზობდეს მათ ისეთ ტიპის
შესაძლებლობას, რომ დაკავდნენ იქ და არ იყოს ესეთი გადინება. Ძალიან ბევრი რამ შეიძლება ძალიან სწრაფად გადაწყდეს იმის შემთხვევაში, თუ კი ხელისუფლების პოლიტიკური ნება ექნება და მისცემ და შესაძლებლობას, რომ ფოთისთვის მიენიჭებინა განსაკუთრებული ქალაქის სტატუსი და ეს ეკონომიკური თავისუფალი ეკონომიკური ზონა არ ყოფილიყო დაპირება, იმიტომ რომ რეალურად ფოთის ბიუჯეტი თუნდაც ის ბიუჯეტი, რომელიც დღეს ფოთს აქვს, სწორად დაგეგმისა და მიზნობრივად გამოყენების შემთხვევაში ბევრად უფრო სხვა სურათს მოგცემდა დღეს ფოთში. ესე მიტოვებული ქალაქი სხვათა შორის, მე არ ვიცი, მე ახსნა მაქვს ის, რომ ფოთი ყოველთვის ოპოზიციურად განწყობილი, კრიტიკულად განწყობილი იყო და ძალიან კარგად ჩანდა ეს ბოლო პერიოდის არჩევნებში. ესე იგი პოლიტიკური ნიშნით დაიჭერდნენ, როგორც გურია. Ის აი, როდესაც საკაშობა თქვა, რომ მე გურულებს არ დავეხმარები, იმიტომ რომ ისინი მე მხმას არ მაძლევენ, მე მაქვს განცდა, რომ ფოთის მიმართაც მისი დამოკიდებულება სწორედ ამით არის. ხო, ხანს იყო დიდი შეპირებები აეროპორტის გახსნის და ხო, მაგრამ არაფერი არ გაკეთებულა. არც ერთი დაპირება, რომელიც ფოთის მიმართ ჩვენ გვახსოვს, არ არის, არც ერთი შესრულებული არ არის. თავისუფალი ეკონომიკური ზონის იდეა არსებობს კიდე ფოთში. არსებობს, თუმცა ეს არ უნდა იყოს ეს რაღაცა ჭუელა ფრაზები. თქვენ გეგმაში თუ ჩვენ გვაქვს ეს მხოლოდ ცოტა არა, უფრო მეტად განსხვავებულ ჭრილში, იმიტომ რომ როდესაც ძალიან ისეთ საფუძვლიანად შევედით აი ამ სიღრმეებში და ვსწავლობდით აი ამ ძლიერ მხარებს, რომელიც აქვს, შესაძლებლობებს, რომელიც აქვს ფოთს თავისი მდებარეობის და რესურსების თვალსაზრისით, გამოიკვეთა, რომ აბსოლუტურად შესაძლებელი იყო ამის გაკეთება. Холод ამას ჭირდებოდა ბუნებრივია უფრო პასუხისგებლობით მოკიდება და ესეთ ხელისუფლების ყოფნა და ადგილობრივი თვითმართველობის ისეთ სისტემის ჩამოყალიბება, რომელიც ამის შესაძლებლობას მისცემდა. სხვათა შორის, აი ბიზნესის კუთხითაც და ფოცა აქვს ეს განსაკუთრებული შესაძლებლობა, ამ ხელ ბიზნესის უფრო მეტად განვითარებს. საერთოდ საშუალო ძირი ბიზნეს ხო არ არსებობს იქ და მთლიანად კონტროლირებადია ბიზნესი, კონტროლირებადი ხელისუფლების კლანების მიერ. ეს სქემები ძალიან კარგად ჩანს, აი შეუიარაღებელი თვალითაც კი. თუ ამის შესაძლებლობა გაჩდება და გაჩდება, მე დარწმუნებული ვარ ეს ოქტომბრის არჩევნების შემდგომ, რომ ფოთს მიეცეს თვითონ განვითარების შესაძლებლობა იმ რესურსების გამოყენებით, რომელიც ჯერ არ გამოყენებულა, მაგრამ რეზერვების საშუალებით არსებობს და განსაკუთრებით თუ ჩვენ მას ცოტათი მაინც მივეხმარებით და ინვესტიციებისთვის შევქმნით საინტერესო პირობებს და რეალურად მივცემთ შესაძლებლობას, რომ განვითარდეს თვითმართველობის, რეალური თვითმართველობის პირობებში, ფოთი მართლა ძალიან მალე იქნება განსაკუთრებული სტატუსის ქალაქი. პრინციპში რაზეც არ უნდა წავიდეს, საუბარი ყოველთვის მიდის ადგილობრივი თვითმართველობის განვითარებაზე. ეს არის თავი. ხადია, ხა. ამასთან დაკავშირებით ცოტა რომ გავაფართოვოთ ახლა ჩვენი საუბრის არეალი. რა აქვს დაგეგმილი ამასთან დაკავშირებით ქართულოს თემას? თუ აქვს რაიმე გეგმა პირადად, ახლა თქო, მე ვთვლი რომ თქო არჩევითობა ყველა დონეზე არის სიკეთე, მიუხედავად იმისა, ვის აირჩევენ იქ. ანუ ადამიანები უნდა მიეჩვენ პასუხისგებლობას თავიანთ არჩევანზე, თუნდაც ამიტომ მნიშვნელოვანი, მაგრამ ბოლო წლებში მოგვაჩვენა, რომ საქართველოში ამას მაინც და მაინც არ უჭერენ მხარს ხელისუფლება ყოველ შემთხვევაში. ყველა დანიშნულია, მთელი ვერტიკალი დანიშნულია. თქვენ თუ აპირებთ ამის შეხება. ეს პოლიტიკური ნება, ჩვენ ამ ძალიან დიდ ყურადღებას უთმობთ და სხვა შორს ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იყო თვითმართველობის ჯგუფის. რეალური თვითმართველობის გარეშე ვერცერთი რეგიონი, ვერცერთი ქალაქი ვერ გამართება წელში, ვერც ერთი სოფელი, რომელსაც უნდა ყავდეს აი თუნდაც პატარა სოფლები, რომლებიც ჩვენ მოვიარეთ, მათ შორის დასავლეთ საქართველოში, ვერ დადგება ფეხზე, თუ მას არ ეყოლება არჩეული, თვითონ არჩეული მართველი, გონიერი, ბძენი. ზოგი შტერი იმ საჭირო არა, შტერი არა, პირველ ეტაპზე მოდი ესე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც ხედავს რა ჭირდება იმ რეგიონს, ეხა ფოთს უნდა მიცეს შესაძლებლობა, რომელსაც ყველაფერი აქვს, აი მზა რესურსი არსებობს, რომელსაც უბრალოდ უნდა სწორად გამოყენება, უნდა მოჭირნახული ადამიანთა ჯგუფი სათავეში, რეალური თვითმართველობა, რომ დაგეგმოს ბიუჯეტი სწორად, ხელი შეუწყოს თავად მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, შრომის პირობები შექმნას და დაცვის გარანტიები შეიქმნას, სამართლიანობის განცდა დაუბრუნო და სულ რამდენიმე წელიწადში გახდება ფოთი მართლაც აი არა მარტო საქართველოში განსაკუთრებული სტატუსის ქალაქი, თავისი მდებარეობით
მდებარეობთ, იმიტომ ეს ევროპისა და აზიის გასაყარზეა, თავისი მდებარეობით გახდება ევროპაში ერთ-ერთი უნიკალური ტურიზმის თვალსაზრისით, ბევრი სხვა მდებარეობასთან არის ერთი პრობლემა, რომელიც მე ვთქვა ფოთლების განსვისი და ჩემი თვალითაც მინახავს. თანდათან ფოთს ფარავს ზღვა. კი. Ai tu aris este problema, la asta ne dat o listă. Საკმაოდ დიდი და მოცულობითია აი ეს ნაწილი, სწორედ რომელიც ამ საფრთხეებს ითვალისწინებს და გათვლილია რეალურად, აი როდესაც ძალიან დიდია საფრთხე ზღვის შემოტევების დროს, ძალიან მნიშვნელოვანი ტერიტორიების დაკარგვის, ძალიან საინტერესო მეცნიერები მუშაობდნენ აი ამ კონცეფციაზე, რა ფორმით შეიძლება ამ საფრთხეების აცილება. ჩვენ აი ჯგუფი, რომელიც ფორმირება ეხა ძალიან მალე დასრულდება და ჩემთან ერთად წამოვიდნენ ფოთში, იცხოვრებიან ჩემთან ერთად, დარჩებიან ქალაქში და მოსახლეობასთან ჩვენ დავიწყებთ ამ შეხვედრებს, ძალიან დეტალურად გავივლით ამ კონცეფციას და ძალიან საინტერესო იქნება, როგორი შემხვედრი პოზიცია ექნება ფოთის მოსახლეობას. იმიტომ რომ საბოლოოდ ეს კონცეფცია, რომელზედაც ჯუმე ხამებს საუბრობდა, რომელიც ეს პირველადი სახით მზად არის უკვე, რომ ჩვენ ფოთის ამომრჩევლებს გავაცნოთ, დასრულდება საბოლოოდ მხოლოდ მაშინ, როდესაც ის მხარდაჭერილი იქნება თვითონ მოსახლეობის მხრიდან. იმიტომ რომ ბუნებრივია, მე არ მგონია სწორი იყოს, რომ ჩვენ მხოლოდ აი მზა რეცეპტებით უნდა ვისაუბროთ. მე ძალიან საინტერესოდ მეჩვენება ჩემი საარჩევნო კამპანიის ის ნაწილი, რომელიც გულისხმობს შეხვედრას თითოეულ ფოთელთან, თითოეულ მოსახლესთან, თითოეულ ადამიანთან, რომელსაც მინდა მოუწოდოთ. ძალიან მარტივად, ეხა ფოთი არ არის იმდენად დიდი სამწუხარო დღეს, განსაკუთრებით ისე კი ამბობენ 55000 ცია დაახლოებით მოსახლეობა, მაგრამ არ არის რეალურად ამდენი და ამომრჩეველი კიდე უფრო ნაკლები, ამიტომ მე არ გამიჭირდება რომ დარჩენილ ორ თვენახევარში ფოთის ნებისმიერ მოქალაქ მაცხოვრებელს და იქ ყოფ ადამიანს შევხვდე, პირადად მოусმინო და ეს პრობლემა მე საბოლოოდ ავსახე. ეგ მიუხედავად იმისა რომ ფოთი დღეს არ არის მდიდარი ქალაქი თქო მოსახლეობის თვალსაზრისით, მაინც ფოთი საკმაოდ სპორტი პირველ რიგში საკმაოდ შემოსავლიანი დაწესებულება ინსტიტუტია, ესე ვთქვა და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ადვილად არ დაგეთმობთ ფოთს, თუ იცით ვინ შეიძლება იყოს თქვენი მოწინააღმდეგე. სავარაუდოდ შესაძლებელია ეს იყოს ფოთის აკრებულოს წევრი ბიზნესმენი სარიშვილი, თუ არ ვცდები, იმიტომ რომ საუბრობენ, რომ ეს იქნება ხელისუფლების კანდიდატი. შესაძლოა შეიცვალოს, არ ვიცი, ამ მას შემდეგ, რაც უკვე დასახელდა ქართული ოსნების კანდიდატი, ვინ იქნება, მას შორის არის კანდიდატი, თუმცა არ აქვს ამას მნიშვნელობა პრინციპში. მე მგონი, რომ რთული პროცესი ეს არ იქნება. არ იქნება. ამის დაკარგვა ბუნებრივია არის ერთი პორტი გვაქვს საქართველოში რეალურად, თუ ვიტყვი. გეთახმებით, რომ ეს არ არის იო და სწორედ იმიტომ რომ რთულია, ამიტომაც იყო ეს ალბათ ეს გადაწყვეტილება ორ მხრივად მიღებული, როგორც კოალიციის მიერ და თავად კოალიციის ლიდერის მხრიდან, შესაბამისად მე ბუნებრივია მაშინვე მივიღე ეს წინადადება, მე სირთულების არ მიშინე გულს. კიდევ ერთი საკითხი არის ფოთს ეკუთვნის ალბათ, ფოთთან ტოლვილების დასახლების გაჩენა. საკმაოდ დიდია. საკმაოდ დიდია და ამორჩეველთა დიდი რაოდენობა იყო. დაახლოებით 8000 ადამიანი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ მათთან ყველაზე მეტად ალბათ დღეს იულია ჩვენი მხრიდან საუბარი, იმიტომ რომ ეს არის ის ადამიანები, ესენი არიან ის ადამიანები, რომელთაც ძალიან დიდხანს ისმინეს დაპირებები ხელისუფლებისგან და რეალურად მათ არაფერი არ შეძლეს. თუმცა ამბობენ, რომ დევნილები მაინც ერთ-ერთი ძირითადი რესურსია. აღარ არის ეს. ეს იყო ადრე, როდესაც ჯერ კიდევ არსებობდა მოლოდინი ხელისუფლების მიმართ, მაგრამ დღეს ასე არ არის. ხოთაშორის სამეგრელოში ძალიან საინტერესო მაჟორიტარი კანდიდატები არიან, დღეს იგივე დასახელდა ბატონი გურამოდიშარია. და ჩვენ ერთობლივი შეხვედრები გვექნება, მათ შორის დევნილებთან შემთხვევით არ ვახსენე ბატონი გურამე, არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელსაც მას და სხვა შორის კიდევ ყავს ჩვენ ქართულ ოცნებაში ჯგუფი არაჩვეულებრივი ადამიანები, ასევე დევნილები, რომლებიც წარმოადგენენ აფხაზეთის ინტელიგენციას და მუშაობენ დევნილებთან, ჩვენ ერთობლივად გვექნება ეს შეხვედრები და ძალიან საინტერესო იქნება სწორედ მათი განწყობების გადმოტანა უკვე კონკრეტულ გეგმებში. მე აბსოლუტურად მჯერა, რომ
ჩვენ შევცვლით ვითარება სამეგრელოში. Ჩვენ მოსახლეობის მზაობას, რომ უკეთეს საქართველოში იცხოვრონ, ამ მზაობას ჩვენ რეალიზებად გავხდით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ფოთის ოლქს ქართული ოცნება მოიგებს და მე დარწმუნებული ვარ ფოთის ამორჩევლების ხარდაჭერაში. Აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. Ფოთში მივდივარ ამ დღეებში, პირველი ჩასვლა ექნება უახლოეს დღეებში, იმიტომ რომ საორგანიზაციო საკითხები მინდა ძალიან სწრაფად მოვაგვარო და თვის ბოლოდან გადავალ ფოთში და ვიცხოვრებ სიამოვნებით ფოთელებთან ერთად. წარმატებას გისურვებთ, თქვენც ფრთხილად იყავით დიდი კოღოები ისე. არა უშავ. საში. ხო ეგუება ამდენი ხანი ხო უძლებს ამას ფოთის მოსახლეობა და ხა მეორე ნახევარი მეც მათთან ერთად გაუძლებ ამა. ჩვენ მეტ რამეს უნდა გაუძლოთ ვიდრე კოღოების შემოტევა. დიდი კოღოები უფრო ძნელად მოსაგერიებლები არიან ისინი ვინც ასე რომ ჩვენ ამ პრობლემებს ერთად მოვაგვარებთ და მე ძალიან დიდი სიხარულით მივდივარ ფოთში და დიდი მოლოდინი მაქვს იმისა, რომ ჩვენ ყველანი ერთად ოქტომბერში გამიმართებ და ქართულ ოცნებას ავიხდეთ. წარმატებას გისურვებთ, დიდი მადლობა. ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში არანაკლებ საინტერესო თემაზე გოგი თოფაძე. რეკლამის შემდეგ. წინასაარჩევნო პერიოდმა საქართველოში ერთი საინტერესო ტენდენცია გამოავლინა. ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში აქტიურად ძირითადად პროფესიონალი პოლიტიკოსები, ხელოვნებისა და სპორტის წარმომადგენლები მონაწილეობენ. ქართველი ბიზნესმენები კი პროცესებში ჩართვისაკენ თავს იკავებენ. მიუხედავად იმისა, რომ კერძო საუბრებში ბიზნესმენები ხშირად საუბრობენ სახელმწიფოს მხრიდან ზეწოლაზე, ჯერჯერობით არც ერთი მათგანი არ ჩქარობს ღიად დაუპირისპირდეს არსებულ სისტემას. ბიზნესმენებსა და სახელმწიფოზე მაესტროში გოგი თოფაძე. გამომშვიდობი საბაზონ გოგი, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ეს ჩემი დაკვირვებაა, თქვენ თუ ეთანხმებით ამას? აი გამოდიან სპორტსმენები, გამოდიან წერლები, მხატვრები, რაღაც თავიანთ პოზიციას გამოთქვამენ, ბიზნესმენები დუმან. ალბათ ნუ ფულს აკეთებენ და ეს უფრო საინტერესოა ვიდრე პოლიტიკაში ჩართვა. არა, მოდით გავანცხოვოთ რა. წერლის, კულტურის მოღვაწის, ნებისმიერი სხვა სფეროში მომუშავის და აქტიურ ბიზნესმენის მდგომარეობა დღეს. ალბათ მარტივად გასაგებია, რომ ბიზნესმენი ძალიან იოლად დასაჩაგრია, მით უფრო წლების მანძილზე ღებულობდით კანონებს, რომელსაც უნდა მოეკლა საქართველოში სოფლის მეურნეობა, წარმოება და ძირითადში ბიზნესმენი იყო აქ დაკავებული, ხო? Ну ეხლა ესე ნუ ვიტყვით, იმიტომ რომ ну, гаукот бизнесмены არის ჩვენ ესე ვეძახით ნომენკლატურული ბიზნესი, რომელიც ძალიან მარტივად და ძალიან კარგად ვითარდება ქვეყნის საუბედუროდ. Да არიან ბიზნესმენები, რომელიც ცდილობს და ძალიან ბევრი ეწირება ამას, მაგრამ აქვს თავის პოზიცია. ძალიან ბევრი პრობლემები ექნება, მაგრამ აშკარად უპირისპირდება ამ განუკითხავობას. რეალურად ბიზნესმენები ხო ინიციატივიანი ხალხია, ხო? უინიციატივო ადამიანი საკუთარ საქმეს არ წამოიწყებს. რა თქმა უნდა. თავის აი ამაზე ვსაუბრობ. ადამიანები, რომლებიც ინიციატივებიანი არიან, არიან რაღაც წარმატებასაც, ხო, წარმატებასაც მიაღწევენ ცხოვრებაში, მაინც აი ძალიან თქვენ ბზანით, რომ სახელმწიფო მადერება, თავისთავად სახელმწიფო ყველას მოერევა, ვისაც ხელს მოგიდებს, ხო, ეს სახელმწიფოსთვის არ არის სირთულე. სწორედ ეგ არის, რომ არ მოარევინო, ხო, სახელმწიფოს თავი, მით უმეტეს, ოდესაც წარმატებული ადამიანი ხარ, ოდესაც შენზე ბევრი ადამიანია დამოკიდებული, შენთან მუშაობს. აკლა იცია ვერ დაგეთანხმები წარმოებას, სახელმწიფოს არ მოარევინო თავი, ამ სახელმწიფოს შეეწინააღმდეგო მაინც. არა, შეეწინააღმდეგო, კი, ძალიან ბევრი შეეწირა, ესე ნუ ჩამოუწერთ ახლა არის ძალიან ბევრი ჯგუფი ვიცმე, ბიზნეს ჯგუფი მაგალითად. აი დედუბის გამოფენა როა. კი ბატონო. საკმაოდ კაი ჯგუფია. კაი ქართველები არიან, უჭირთ, მაგრამ იბზვიან, უჭირავთ თავის საქმე. თქვათ სარაჯიშვილია, თქვათ კონიაკის ქარხანა თბილისში, ისიც გუჯა ბუბუტეიშვილი იცავს თავს რაღაცა, ნუ შეზღუდეს, შეზღუდეს, მაგრამ ну ехла уна гитхрат ро როგორც წეგან განმარტეთ როდესაც სახელმწიფო ებრძვის იმას რამაც უნდა სახელმწიფო შეინახოს აი პატარა მაგალითს მოგიყვანთ აი სულან ბოლო ხანებში ძალიან უკანასკნელი ორი თვე იყო სულ გამოსვლები რომ სოფლის მეურნეობა არ გვინდა ჩვენ ესე იგი ზედმეტი ანუ აბსურდია ხოლმე ეს ხო
როგორ შეიძლება სოფლის მეურნეობაზე ილაპარაკო 7-8% ის მოაქვს ჩიგა პროდუქტი, როცა ეს ჯერ სოციალური პრობლემაა. ნახევარი საქართველოს სოფლა ცხოვრობდა. Და ჩვენი ეკონომიკის 80% იყო სოფლის მეურნეობის პროდუქტის მოყვანა და მისი გადამუშავება. Როცა ხელისუფლება ეს ბენდუქიძე ჯგუფი იყო ამის სათავეში, როცა ის იყო მინისტრი, გამოაცხადეს და დღეს მისი ესე ვთქვათ ექსპერტები დღესაც უსმენდი ახლა მაესტროზე იყო ერთი საათის წინ ის თავხელიძე გამოდიოდა დაახლოებით არ გვინდა სოფლის მეურნეობა რა უნდა ქნას ვთქვათ ბიზნესმენებს ეს შეიძლება ახლა პრემიერ-მინისტრი ასხადებს რომ არა სოფლის მეურნეობა ჩვენი პრიორიტეტია რა საინტერესო მომენტია სოფელ სოფელ და ყובה როგორ უნდა აყოლოს ორი თვის წინ აი სულ ამოკრეფილი ვარ ჩვენ ამ ორი თვის განმავლობაში რა სტატიები იბეჭდებოდა და რა მოსაზრებები სოფლის მეურნეობას აზრი არ აქვს საქართველოში. იყო ეს დაგეთანხმები. რამდენი ექსპერტი, რამდენიმე ექსპერტი დავასახელო, ვინც რა არის საინტერესო. იმან ხო იცოდა რომ ამით სიცრუეს ლაპარაკობს. საქართველო ამის გარეშე წარმოუდგენელია. მაგრამ დავალება იყო რა და ეხლა უყურე ახალი პრემიერ-მინისტრი, გონიერი კაცია, ბუნებრივია. ამბობს რომ სოფლის მეურნეობა არის პრიორიტეტი. ერთი გუნდის წევრები არიან. ეხლა როგორ გავიგოთ და მეორე დღესვე ამ გუნდის წევრს აკრიტიკებდა ამას და არ გვინდა მეორე დღეს შეიცვალა პოზიცია ეს კამელონობა არ ეკადრება იმას რა თუ ექსპერტი ხარ გამოდიხარ მილიონობით ხალხი გისმენს შენი პოზიცია დაიცავი რა ხვალო ეხლა თქვა შეიცვალოს ანომერებიში მოვიდეს თქვა სხვა და თქვას რომ არ გვინდა მაიცობრდნენ ისევ შებრუნდებიან და დაიწყებენ ივლის არ გვინდა აი ამაში არაფერი ამობენ რომ ძალიან ხშირად იცვლება საერთო თამაშის წესები ქართულ ეკონომიკაში ბაზარზე რაც თუდაც მოქმედებს ბიზნესს ესეა ეს მარტო იცით როგორ არის როდესაც ბიზნესმენი ეხ ავიღოთ გავყოთ რა არის საბანკო ბიზნესი თქვა არის თქვა სოფლის მეურნეობა არის და სხვა სფეროებია ხო ბევრი სფეროა ნუ საბანკო ბიზნესი ახლა მთლიანად ერთი ბანკის გარდა ყველაფერი თქვა ხელისუფლების კონტროლის ქვეშ არის ახლა ხელისუფლების კონტროლის ქვეშ არის ერთი ბანკი ისიც ახლა დახურეს ერთი კარტო და ნუ და პაჩაგუბა ხო ახლა თქვა ავიღოთ სხვა ახლა ნახეთ რა ხდება როდესაც შენ კანონებით ებრძვი ამ დარგის ბიზნესმენებს თქვა აი ფერმერებს ან ფერმერი მიბმულია ყოველთვის წარმოებასთან ეს იყო თემა. კი ბატონო. და შენ ისეთ კანონებს ქმნი და ისეს სული ეხლა რა არის მეწარმე თქვა და ან სოფლის მეურნეობის ბიზნესი. მეწარმე თქვა დააპირა, ნუ თქვა საქართველოში ძალიან განვითარებული იყო, თქვა ხილბოსნეულის გადამუშევა და საკონსერვო ქარხნის გაკეთება. დაიწყო რა, ეს სხვა არის თქვა ახველი თურქეთში ახველი მოიჭიდე, აიღე ბანკში სესხი, იყიდე კვერცხი, მოხვედი გაყიდე და ერთვეში, ან ორთვეში, ან ამოიღე, ან არამოიღე. მეწარმე ხანძლივი პროცესია. დაიწყოთ ბანკის კრედიტის სიდიდით. 1-2-3 წელი უნდა რომ წარმოება დააპროექტო, შეისყიდო, მარკეტინგის შემა შეიმუშაო, ყველაფერი ეს გააკეთო და უკვე იმხელა ტვირთი საბანკო სისტემის. ეგ არაფერი, ამასაც აიტანს. მაგრამ როცა უკვე 2-3 წელი მეწარმე აკეთებს რაღაცას, ის და მეორე კანონი შეიცვლება. ანუ ეს ერთი უბედურება და უკვე უპერესპექტივო ხდება შენი აქტიურობა. ან შენ თქვათ გააკეთე საქართველოს, ნუ თქვათ რა ძალიან ბევრი შემოდის, თქვათ ზეთის ქარხანა ან რძის ფქვილი გააკეთე, ხო? გააკეთე, იწვალე, დაგიჭდა მრავალი მილიონი, ხო? თანამედროვე ქარხანა გააკეთე. ამ დროს ხელისუფლების რაღაცა ჯგუფი დაინტერესდება ამის იმპორტით. შემოყარეს იმპორტი და სხვა ჩვენს კიდე სხვას დაკეთებენ. ჯერ იწყება შემოტანა დასახმარებლად, გაჭირებული ქონება, თქვა შემოგიტანს იმდენ ზეთს, იმდენ თქვა ზის ფქვილს კვილს უბრალოდ გამოქმედება, თქვა ხიჭით ახლა არის ჰუმანიტარული დახმარებები და ეს უკვე გამიზნულია, უკვე მოკვდა შენი ბიზნესი, შენ ჩადე და აიღე ვალები, ბინა და აგირავე, მანქანა, ყველაფერი რაც ქონდა და მე უცებ შენი ეს ვალება სამთლიანი გაქრა. ეს კეთდებოდა წლების მანძილზე და ამიტომ მოკვდა საქართველოში წარმოება. წარმოება და სოფელიც. რამდენად დიდი არის ხელისუფლების გავლენა ბიზნესზე? პროცენტებში მოდი ესე ვთქვა. რამდენად დიდი? აი თქვა ესე
თქვა კანონები და დაიწყეს. კანონს როცა შენუცვლი, აი კაცმა თქვა, აი დაიწყო, ну საქართველოსში ძალიან არა, ამ შემთხვევაში მე ამ თეორიულ საკითხებს ეს გასაგებია, რომ თუ თამაში წესებში, არა, მე აი დღევანდელ საქართველოსში თქვა, ხელისუფლება რამდენად აკონტროლებს ბიზნესს, რამდენად ძნელია თუ არა ხარ ხელისუფლებასთან დაკავშირებული, კონდეს საკუთარი ბიზნესი. აი რამოდენიმე დავასახელე, მეც მე ვერ დავისახელე, ვერ დავასახელებ სერიოზული ბიზნესი კონდეს და იყოს ოპოზიციაში და რაღაც წარმატებას მიაღწიოს. წარმოუდგენელია ეს ხო, ამ ხელისუფლების პირობებში ეს წარმოუდგენელია ხო, ვინც ამას ახერხებს ახლა მე რამოდენიმე დავასახელე, ნუ მერე არიან ჯერ გაუძლებენ, მაგრამ საბოლოო ჯამში, როცა შენ ხელისუფლების თქვა სტრატეგიაა, რომ არ იყოს სოფელი, არ იყოს წარმოება და შენ იყო მხოლოდ და მხოლოდ ევროპა-აზიის შორის სატრანსპორტო კორიდორი, ნახშირწყალბადების გამტანი გამტარებელი ქვეყანა იყო და ტურიზმის ქვეყანა იყო, რაც დაგვიწერეს უკვე ეს პროგრამა, ძნელი უკვე შენ მოკიდო ხელი სოფლის მეურნეობას, მეტროლობას, აბა რატო არა სოფელი დაიცალა? რატომ დაიცალა? თორე ქართველი კაცი და შრომა არ უყვარს სოფელს. ფერმერი, ვინ ის მილიონ ნახევარი კაცი როა დასული საქართველოდან, ძირითადში სოფლიდან წავედ. აღარა აქვს საქმე, აი დღეს გლეხი მაგალითად აი მოიყვანა, დღეს ამ წელს ძალიან დიდი მოსავალი იყო ხილის. დიახ. აი მაგალითად ძალიან ბევრი ატამი მოვიდა. ატამი არა მარტო ატამი. ისტორია ატმის, დიახ. დალპა ხო ყველაფერი. ატამის საზამთრო, ნუ ხო, იმიტომ რომ არ მუშავდება, არ იყო, თორე ატამს კი არა, ტყეში პანტას არტოვებდნენ, რაც რა ვიცი, მაჟალო და მაყვალი და ყველაფერი. ეხლა ოპონენტები ამერ ამას ქვენ ბაზარი არა გაქვთ. ბაზარი როგორ არა გაქვთ? ქართული ხილი და ქართული ეს თავის უნიკალური პირობების გამო, კლიმატური, თქვათ, რელიეფის მიერ ყველაფერი გადის. აბა გენმოდიფიცირებული შემოგვაქვს. ეგ შეიძლება საქართველოში? მოდით რა, შევუწყოთ ხელი იმას და იმდენი გასახდება. მე ხუთედი რო გავიტანოთ ის რაც ზარდებოდა საქართველოში, ნუ უკვე ძალიან დიდი მოგება იქნება. ყოველ ბიუჯეტში ძალიან დიდი. ეხლა თუ შენ არ შეუჭყე ხელი ამას, თუ არ მიეცი გეზი, არ მიეცი გარანტია, რომ ეს შენ გააკეთებ რაღაც ამ წარმოებას და თქვა 10 წელი არ შეიცვლება არავითარი კანონი. ძალიან ბევრი ქართველი კაცი მე ბუნებით მეწარმეა. ვაჭრობა და რაღაცას გვთავაზობენ, არა, აი თქვა სავაჭრო. არა ვარ ჩვენ მაგის სპეციალისტები. ებრაელები, სომხები გჯობნიან ამას, შენ ეხლა არის რაღაც ქართველი კაცი ყოველთვის იყო მეწარმე იყო, რაღაცას ნახავდა უცხოეთში, გააკეთებდა დიდი თუ პატარა, მაგრამ ეს არის, გენეტიკურად ჩადებულია ქართველ კაცში. თუ გახსოვთ აი რო იყო ეძახით რაღაც იმათ ცეხების იმათ რაღაცა კომბინატორებში, აკეთებდნენ ხო? ხო გამიოდა. და ჩვენ ისეთი რაღაცა გავაკეთეთ, რაც არაფრი დარეპატიება ამ ხელისუფლებას, არც წინა ხელისუფლებას. როცა დაიწყეთ საქართველოში განადგურება მეღვინეობის, მეჩაიეობის, ეს ყველაფერი იყო ალბათ გათვლილი იმაზე, რომ პრაქტიკულად აღარც ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩვენ შეიძლება ვაწარმოოთ. ბევრ უცხოელთან მილაპარაკია, ვიკამათია ბევრი, თქვენო ისე ჩამორჩითო, რომ ვერ დაეწევით ამ ტექნოლოგიებს, რომ რას ვერ დავეწევით ქართველებს? ხო, ტექნოლოგია მარტივია, უნდა შეისყიდო და ეგ არის ხო? ხო, იცით რა არის, დღეს იმდენი ძალიან ბევრი ქარხანა რომელიც ამუშავდება და რატომ? როდესაც არის ხო ქარხანა არსებობს, მისასვლელი გზები არსებობს, ინჟინერული მომარაგება არის, დენი, წყალი, თქვა გაზი, ყველაფერი მოყვანილია, ეს უკვე 70%-ია ბიზნესის. თუ არის მისთვის ესე იგი განვითარების პრობლემა, ნედლეო შემოიტანე თქვა მოწყობილობა, ქარხანა ამუშავდება. ოღონდ შენ უკლავ ამ წარმოებას, ნუ ეძებ იმას, რომ ხლა რამდენი მაგალითი ვიცი ხო ჩემი კოლეგების, ანუ ამუშავდა ვიღაცამ წვალები გამოვი და ბოლი და სვავებივი დააფრინდება ეს გადა. ანუ არის აი სმუდმივად არის ამაზე საუბარი, რომ ბიზნესმენებს წინა საარჩევნო თან რაღაც პროექტისთვის აი ესე მიდიან და ფულს თხოვენ, ართმევენ. ესეა, აი ეს კერძო საუბარში ყველა ადასტურებს. ხა ართმევენ დღეს დაიჭირეს. დღეს დაიჭირეს რამოდენიმე ნუ აქტივისტი. კონსერვატორები არა, ამა თავი დავანე. აბა მეტი რა ხალხია. არა, აი ბიზნესმენები კონკრეტულად, რატო არავინ არასოდეს თქვენ ხართ, მე მგონი ერთადერთი პრინციპში, ვინც მუდმივად გამოდის და ამბობს, რომ
რაღაცა ზითხოვი, რაღაცა იმუშ. დანარჩენები ყველანი არიან გასუსულები. რა ქნას კაცო? ყველანი ვიცნობთ, ხო, ჩვენი მეგობრები არიან, ჩვენი ნათესავები არიან ის ბიზნესში. აი ესე შეხვდება სადღაცა მეგობრულად გეტყვის, რომ რა ქნა მოვიდნენ, აი ესე მიქნეს, ესე მიქნეს. ეუნები წამოდი ჩემთან ტელევიზიაში, თქვი, ხმამაღლა იქნება კიდე 2 თქვა, 3 თქვა, 4 თქვა. არა, იცი რა, არა, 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 არა. მაინც არა, რა ქნას, ესე ნუ მიურგებით. ყველაზე ადგილი დასაჩაგრი არის, იმიტომ რომ 1000-ნაირი მისადგომი აქვს იმას შენ თუ თქვა ჯიუტო და რაღაცნაირად რაღაც აწარმოებ, იმდენი კანონი აქვს. კანონი როგორია ჩვენი? აქედან მიუდგები, დავნაშავე ხარ, აქედან მიუდგები. აი ესე მოგიყენებენ, ვერ ებრძვი ამას. აი ახლა მე გეტყვით ერთ პატარა მაგალითს მოიყვან. ორი ძალიან ძლავრი იურიდიული და თქვა აუდიტის ჯგუფი იყოს მე, ხო, ნუ გვემსახურება ჩვენ. აი მეუბნები. კი ბატონო, აიღეთ, რაც გინდა მოთხოვეთ. მომეცით გარანტია, თქვენ აკონტროლებთ ფინანსები, შემოსავალი, გასავალი. უბრალოდ მომეცით გარანტია, რომ მოვა შემოწმებელი, რომ მე აღარ ვერსეტი ვერ კიდებს ხელს. რატომ? განათლებული უძლიერესი გუნდია. ესე ძლიერები არ ვიცი, სხვა ვინც იყოს. ვერ კიდებენ ხელს, იმიტომ რომ ვალდებულებას იღებს, რომ ყველაფერს უკეთებ, ყველაფერს ვადლებ, უბრალოდ არ დამაჯარიმონ. ვერა ბატონ, დიდი ბოდიში, ვერსეტი ვერ კიდებს ხელს. რაშია საქმე? რაკნას ბიზნესმენმა, რაკნას მეწარმემ. აი ეგეთი სიტუაცია, მე არც ვაჭარებ არაფერს. ნუ ვიცი და ახლობი ძალიან ბევრი მოდის შემთან. ჩვენ დავაპირეთ კიდევაც, აი როცა გამოჩნდა ბიძინა ივანიშვილი და როცა ყველამ რაღაც დაინახა, შველა შეება და შეიძლება ქვეყანა გადავიდეს აი ამ რელსებზე რო წარმოება სოფელი ყველაფერი. მოვიდნენ შემთან. იმ და მოდი ერთად ნუ იყო და სად არის ხო ეხლა აი მაგაზოს საუბრობ მოვიდე მოდი დაველაპარაკოთ მე და მოვი პრეს კონფერენცი 15-20 კაცის მოვიდეთ და ვთქვათ რომ ნუ განუს წარმოუდგენელი პირობები არ შეიძლება შევთან ხვდით რაღაცა მე ნუ დაიბარეს ვიღაცა აიგაო ვიღაცა თემუქრენ ერთი მოვიდა მე სხვა ჭურის მე ცოტა ჩუბე მეუთხარი კაცო მოდით რაღაცა ერთი მეუნება რომ რა ვქნათ ბატონო გოგია ხლა ესე გამოვიდა თქვენო 12 წარმოება აქვთ და მე ერთი მაქვს მაგით ვინახა ოჯახსო და დამახჩობენ რა ერთადერთი იყო ნოდარ მოდებაზე ცნობილი ჩვენი მოჭიდავე სოფლიო ჩემპიონი რომელმაც გააგზელა ეს ამბავი არა ნუ იმიტომ რომ გააკოტრე და გადა აი ეგეთ მდგომარეობა არ არის სწორი არ არის როცა ხელის 21 საუკუნეში. არა, რო არ არის სწორი ზუსტად მაგაზე საუბარი, ხო, ეხლა თქვათ არ მიწოლა და უკან დახევა. ეს გარანტია არ რომ მომავალშიც ესე გარანტია ჩამოართვენენ ყველაფერს, ხო? ხო, არავის არაფერი არ დაუტოვებს საბოლოო ჯამში. არა, არა, გეთანხმები, რომ სიკვდილი, ესა, შიშივე ის სიკვდილსაო, ხო, ამაზე ვლაპარაკოთ. მაგრამ რაც გამოჩნდა ბიძინა, რაც მისი პროგრამა დავიკითხეთ, რაც იმედი გაუჩნდა ხალხს, დამერწმუნეთ ძალიან ბევრი გამოჩნდა კიდევაც, ყოველდღე ვიღაც ვიღაცებს ხვდებით და ცოტა იმედი მოეცათ, რომ არ იქნებიან განწირულები და ძალიან მალე მეწარმეები, სხვა შორის ფერმერები ძალიან მალე ამოიღებენ ხმას და ძალიან შეასრულებინებენ. ნუ ხლა ავიღოთ ახალი პრემიერ-მინისტრი ვერ იტყვი რომ არ არის კაი მენეჯერი, ხო? ნუ დავანებოთ რაღაც და მე ვიტყვი, ხო? მე ვიტყვი, მე ვიტყვი. ანუ ნუ ახლა მე პოლიტიკური რევერანსები მასთან არ მოკავ. არა, რევერანს არ უკეთებ მე. არა, არა, პირიქით, მე ვაკრიტიკებ ძალიან ბევრი რაღაცა მოხდა, მაგრამ ის რომ რაღაცა გააკეთა, სხვა რომელი რეფორმა მოხდა საქართველოში? არც პოლიცია არ მოწვის. ჰა? არც პოლიცია არ მოწვის მაინც და. არა, ნუ მე მიმაჩნია რომ მაინც რაღაცა ნუ არ არის საგამაც. მოვიდა და პირველივე თქვა რომ სოფლის მე რასაც ვუპავთ უკვე 95 წლიდან. პირველივე თქვა რომ სოფლის მე რომ იმიტომ რომ იცის რომ ამის გარდა საქართველო არ არსებობს. მეგონი ეგ მაინც უფრო წინა საარჩევნო სვლა არის ვიდრე რეალურად რაღაც. ამაზე საუბარი. მე ვიცი რომ ესენი ამას ვეღარ გააგზელებენ, მოვა ახალი ხელისუფლება, მოვა ქართული ოცნება, დარწმუნებული ვიყავით მაგაში და დაიწყო ბიჯენამაც დაიწყო სოფლის მეურნეობიდან. ძალიან დიდი მადლობა ბატონი გოგი თოფაძე იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში შედარებით გაყენებულ თემებზე ვისაუბრებ საქართველოს მთიან რეგიონებზე. მატრიცაში არასამთავრობო ორგანიზაციის მთიანეთის ფონდის ხელმძღვანელი ლევან დადიანი იქნება რეკლამაში. მადლობა ბატონო.
საქართველოს მთიანეთი თანდათან იცლება, მიუხედავად ხელისუფლების დეკლარირებული ტურისტული პროგრამებისა, ყოველწლიურად მთიანი რეგიონების მოსახლეობა მცირდება. ბევრი მიზეზი ბევრია, თუმცა მთავარი მაინც მოუწესრიგებელი ყოფა და სოციალური პრობლემებია. მთიანი სოფლების უმეტესობაში ზამთარში მხოლოდ რამდენიმე მოხუცებული გარჩება. მაღალმთიან რეგიონებზე მატრიცაში არასამთავრობო ორგანიზაცია მთიანეთის ფონდის ხელმძღვანელი ლევან დადიანი. Salam și domnul Levan, din Mama Mutanistului. Tian regiune bisle, pa este intenția cu e am din imea te ulița Elia Mim din are obstat, zel de bădă, zel de bădă, am văzut asta sulia, ce îți practic. Kidevar tal din Mama Mutanistului, da, complimentul unde ghid hratrul am din adme saubari, medieși, am ieșit să hepi se te activuri ar copila. Zalim din Dihani. Am asta un din mi aspecte ahlos. Pirul este ari socialului aspecte. Economicuri aspecte, da, mesame, tavistaut, ecologiuri aspecte. Da. Ca ce tu David, ca tu ai economicuri motivații este al sazresit, ce înșeli le ba, tianet zec vila paracot, tianet cu etnis context, ce anu cu etnis hua region, epsat, igive probleme. Deci, de asta plebi, tu ce spui? Igive probleme, da, ce tu ce ni mazgavi tu alisti neptrom, tianetis regione, biesaris, sakatulos teritorii, sunt 86%. Acum, când am din aia, titkus tau ca pana zeguac sa ugori. Მოსახლეობის მხრივ აქ საუბარია დაახლოებით 600,000 ადამიანზე. Ეკონომიკური მოტივაციის თვალსაზრისით ჩვენ მთიან რეგიონებში გვაქვს სახეზე ნატურალური მეურნეობა. ანუ მეტნაკლებად რაღაც ინდუსტრიალიზაციას, რაღაც მდგრადი განვითარების ნიშნებს იქ ძალიან მცირე წილად აქვს ადგილი. Ეს ტენდენცია ზოგადად არ წარმოადგენს. Anu, gadarchenaze aris saubari. Akidan gaumdinare, nu tavistavat adamianuri bunebidanats gaumdinare, adamiani pikrops met shemusavalze, tsovrebis pirobebis gaumjobesebaze da es migratsiats. Khor sheileba vtkvat ro es aris bunebrivi protsesi da vtkvat sva kveqnebshis esia. Tu sakartvelo khro gamurcheuli. Zogadat khontidan barshi modis khalki, kho es aris. Zogadat es bunebrivi protsesi aris, magram ak aris zustat sakhmtsifos roli da politikis roli rom man zalian სწორად აღიქვას თუ რა ხვედრითი წილი გააჩნია მთიან რეგიონს ქვეყნის მდგრადობაში და ქვეყნის განვითარებაში. ახლა საქართველოს კონტექსტში კიდევ ერთხელ ეს არის ტერიტორიის 86%. მეორე მომენტი, რაც მნიშვნელოვანია მთიანი რეგიონების თვალსაზრისით, ეს არის რომ მთიანი რეგიონები საქართველოსთან მიმართებაში საუბრობ ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ქვეყნის სასურსათო უსაფრთხოების საკითხებში. Და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია კიდევ ეროვნული თვითყოფადობის თვალსაზრისით. Ანუ ჩვენ თუ მთაზ დავცლით, ქვეყნის ეკონომიკური განვითარების პოტენციალს მიადგება უზარმაზარეს ზიანი და პრინციპში უკვე მიადგა და მეორეც ერის თვითყოფადობის მომენტიც მე შემიძლია ვთქვა რომ დიდწილადაც საფრთხის ქვეშა. ლეონ, არსებობდა რაღაც მთიანი რეგიონების პროგრამები, განვითარების პროგრამები, რაღაც გარკვეული შეღავათები იყო. თუ არსებობს ახლა ესეთი? არსებობს თის რეგიონების განვითარების კანონი, რომელიც მიღებული იქნა 99 წელს. კანონი ერთგვარად დეკლამაციური ხასიათისა, ანუ კანონში არის გამოხატული სახელმწიფოს ნება, რომ შექმნას გარკვეული საინვესტიციო პროგრამები და დახმარების პროგრამები სხვადასხვა მიმართულებით. პოზიტივი ამ კანონის ის არის, რომ თვითონ კანონში არის ჩამოთვლილი კონკრეტულად დასახლებული პუნქტები, რომლებსაც ეხება და ფარავს ეს კანონი. აქ არის მოცული 1386 დასახლებული პუნქტი სოფელი, რომელიც მოიცავს ქვეყნის 27 რეგიონს და ორ ავტონომიურ რესპუბლიკას. პროპორციაში ეს ისევ და ისევ მეტნაკლებად არის 80-85% ქვეყნის ტერიტორიაზე. თუ მუშაობს ეროვნულ მიტოს, ძალიან ხშირად ეხლა ეს საინფორმაციო სააგენტოებს რაღაც მათ ინფორმაციას კითხულობ. აი ეს ორი დღის წინ იყო რა თქვა, თუშეთში მეცხვარეები საძოვარზე მაღალ გადასახადს აპროტესტებდნენ. რაღაც წარმოუდგენელი ინფორმაციაა ხო, რომ თუშეთში სადაც პრაქტიკულად ხალხი აღარ ცხოვრობს, დაცლილია თითქმის, თუ რამდენიმე ოჯახი დარჩა შეიძლება ითქვას ხო, როგორც გარკვეულ სოფლებში, რა გადასახადზეა საუბარი, რა საძოვრის გადასახადი? ჩემი აზრით ეს არის ძალიან მარტივი მიმანიშნებელი ამ არა მიზან მიმართულობისა და არა გეგმაზომიერებისა, რომელსაც სამწუხაროდ აქვს ადგილი. თუ ჩვენ გამოვალთ იმ კანონიდან, სადაც ეს განზრახულობები არის მხარდაჭერის, რა თქმა უნდა
am canonul se steba. Veranerat verzi se am canonul ganzrahulobis charchoși. Aki de scoa politicului probleme pe țară, magali te tave vot izlare sa zaurepi. Rusetan conflict mașec nu ai situație, rău să ciun izlare sa zaurepi sa zaurepi renept. Amitom su zarmazari suladoba, suladoba, izulebuliaro, adamien, monahos, zantri sa zaurepi, sa dedoflis caro, este economicul naglebat. Naclebat efectivă, da, am denat test, tavistavat i-tvers, suladobișem cirebas, da, carmebișem cirebas, am imartulebit. Politicul aspect, bi se atcum, da, care, a ce programe, pentru care roaxenet. I coerti talent din inițiativa, tavistroze, soplismele noi, zganitare, bi se pondisa, esaris, gairos pondi, esaris, otmos, da, tvrameticeli, rodesec. Daido, Taurobastan, Sasescu Halce Kruleba, Esgdel Vadiani Seshia, Mahal Concesiuri Seshia, Ormut Sliani, da, Shedga, S programa, nu, Chamukalibda, S programa, da, program este Ganhorcel, da, este Orieta Sertcel, nu e Albert Gesmite, sa periodia, da, am programa și eu, ok, de Samukalok monitoring, is componenti, romt cu atunci, șecneli, cu satemo. Satemoc gupebi, ara santorobuc gupebi, romel tacuna mieto de bine, tavis inițiative, bi ishoada sva regiune, bi nu od regiune smoicau da, od regiune smoicau da, es programa, mara mașin mac periu ceha, arpila trot cu atum tauro barat mocita, mzat, antu cu atar se bucta. Este tanamșul lua, muhtare coda, samtu hartuna gitratro, is efectiv, asta ți s-a halda misnat es programa, martale gitrat arat ne caicova da, araneri, arapeli, princip și arapeli s-a hezeci în argo, kehla, arsiob de swap, aspecte bit, garcoului, corupțiului, practicați cu ac s-a heze, aramiznobri, mimartua, am tanhebisa, ragața, vitro, garcoului politicului. Da, se șende. Eu am înțeles că ertertim, nici nu l-am nimizat, iar tavori erau imagrami, nici nu l-am nimizat, iar canatele bis date se bule, bis arăste bă, tine regiuni și, practic, ulat, pauș, canatele bas, tine s-au pus și trei sfere arăte. Cu scole bi arăte, se zi internet, bi sistem, moștii li eram, de-aia se bucură bi, și se va mișca de zetare, s-au mizat, iar halki bi bis barși, iar gaunatele bi luat, dar cine o zdam, ierti sau cum ieși de alien. Eti tra, titon ti specifica auzilublat moitos complexul midgomas. Ce-mi tu calke gamu opt canatele bis aspect, calke imas. Cuelaferi unde moica o sertat, da unde ce am calibdes, grzelva diani politica. Ai hot cu at titon ti regiune bi s gradigan vitare bis helșet pobaris, pirda pirmi mulis oplis meur neobasta. Pirul rikshi sau bari e mazero dava ca otmo sa hleoba ik. Tu nu am și faci eu promite halbot mi-am scovelit o bazare sau bari. Nu, e ha, sakartvelo dzalien raulpirovani cu ecanan, sva regiune, sva potențial zgulis moben. Zirite, ak sau bari e mezhovelit o baze, ak sa mehorceva merzeva, ak sau bari e asio memcenare o baze, tu cat cartofili, ak sau bari e mehile o bazeț. Da, asta și unde crezi, că soplismeul nebis, dar că bia ismagul. Ai pirul din momente, este în musahleobis, dacă e ba ikta, este mohtevam, holt economicul, motivații, șeknis meșeobit. De tan, ak, tavari sirtule ima și erociuen, helium da șeut, cot cooperația. Ai tis momente, upro metat, tanam șrom lobas gulismus, titon temis eurips, șoris. Este tradițiile midgomat saris, tanamedrove, se ozdamerte, sau cunești eu că aranei velosipedis gamogoneva, ce narcucir de bani, mi-aș spune, sarse uzele emoții, nave magalite, begive, tiani soplis meu, tiani regiune, bizgani, care bi se cunșegule elementarul, tavidotis magalite, da mi-u sadago, ce un specific. Sabedni rotar se obșoi țaria, se obș Austria, arse obș Japoniac. Ramdene dat paradoxalul ăsta, nu mă gândesc, nu te japonez, te iei nicio panada. Ce în specific asta în zale na hlosaris? Șorii, am agram, sac mult a hlosaris. Ce și gulies? Ecologiul respectiv, iar se ne dă că gușin acția gaimarta, Stefan Smindași, și ți-a luat hora za țări sau bari. Tergi, practic, la dar dar ce vă rog, mulțumim, nu te hoda, da, e zara, e sau bari, tot mai tot tergi, iar ești condinare, e sau bari, se lasă, ta urba didi hese, vi s-a și nevoie să apirem, da, tien regiune, e sau bari, soane, zemăciori, i se
am chelunul de muhteba s-a făcut bizdat la adgile și s-a răscălchit. Zustat, ac, mero, axene, anu, raris pocusi, politicisa. Romesat, atareps, esatuism taurba, concretum taurba zeram, sau bari. Tu pocusi, aris, mosahleobisic dakaweba, economicul igan vitareba, adgilze, tuiton. Regionis განვითარება და საცხოვრისად მიმზიდველად გახდომა ამისა ძალიან მთხილი მიდგომებია რა თქმა უნდა აქ საჭირო ხო მე არ ვისაუბრებ დეტალურად თქვა გარემოზე ზემოქმედების შეფასების ასპექტებზე ეს ძალიან მომცველი თემაა და ამაზე სპეციალისტები არსებობენ რომლებიც ამას გააკეთებენ იგივე თქვა არა მხოლოდ დარეალი ავიღოთ იგივე ნაკრის მხარე სადაც ძალიან დიდი რისკის ქვეშაა მთელი ხეობა ასე გასინჯეთ თუნდაც ენგურის კაშხალმა რომელიც 72 წელს აშენდა და ფუნქციონირება დაიწყო მან უკვე შეცვალა ეკოლოგიური მდგომარეობა მესტიის რაიონში ეხლა ძალიან მარტივი მაგალითი მოხუცები ამბობენ რომ მესტიაში ქარი არ ახსოვთ გახდა ქარიანი გარკვეული აი თუნდაც ისტორიულ ძეგლებს რო შეხედავ გარკვეული ზიანი მიადგა ნუ ტენიანობა იზრდება და ასე შემდეგ თუ მრავალი რამ შეიძლება ითქვას მაგრამ აი დაუბრუნდები ისევ იმ მომენტს რა არის პოლიტიკის ფოკუსი ადამიანები ჩვენ გვინდა რომ იქ ადამიანებმა იცხოვრონ ჩვენ გვინდა რომ იქ ადამიანებმა იცხოვრონ აწარმოონ მისცენ ესე იგი გარკვეული გააძლიერონ ჩვენი ეროვნული თვითყოფადობა შექმნან ბრენდული პროდუქტები რომელიც შეიძლება ექსპორტზე გავიდეს ჯერში და ბაზარზე უნდა ვიფიქროთ რომელიც ასევე ძალიან შეზღუდულია ადგილობრივი პროდუქტებისთვის ჩემამდე ბატონო გოგი მისაუბრა რომ აქ იმპორტი ფარავს ძალიან დიდი თვალსაზრისით და ასე შემდეგ თუ ჩვენ ელემენტარულად არ ვიცი რაღაც ზეს შემოსავლებზე გვაქვს ორიენტირი რომ ვთქვათ გავხდეთ ნეტო ექსპორტიორი ელექტროენერგიის და აქ უგულებელ ყოფილი იყოს ვთქვათ მთიანი თემების მდგრადობა განვითარება. რეალურია რომ ჯერ კიდევ შესაძლებელია ვითარების შემოუბრუნება თუ ყველაფერი უკვე ისე შორს წავიდა რომ პრინციპში უკვე შანსი აღარ არის რომ ჩვენი მთიანეთი აღორძინდეს თუ სიტყვას გამარჯვება. არა, არაფერი დაკარგული არ აქვს. ეხლა აქ მე გამოვყოფდი რამოდენიმე მომენტს. საქართველოს მთიანი რეგიონების გრადაცია, რანჟირება შეიძლება გარკვეული თვალსაზრისით. ეხლა ჩვენ საქმე გვაქვს დეპრესიულ რეგიონებთან უკვე. ეს არის მთიულეთის გუდამაყრის ხეობები, ხევსურეთი, პირიქითა თუშეთი, სადაც დეპოპულაცია სახეზეა. და აქ ჩვენ ქირურგიული ჩარევის გარეშე და მთლიან დოტაციაზე და სუბსიდირებაზე და ასე შემდეგ ამის გარეშე ჩვენ ამას ვერ გადავარჩენთ. მაგრამ არის რეგიონები მაგალითად ისევ ავიღოთ კაიქმენტი მაგალითია ზემოსვანეთი, რომლის პერსპექტივა რეალურია, აქ მიექცა ყურადღება ინფრასტრუქტურას და გარკვეული ძრები აქ აღინიშნება, მაგრამ ესეც არ არის საკმარისი, იმიტომ რომ თუკი ჩვენ ვავითარებთ მესტიას, ჩვენ უნდა დაგოვიწყდეს მულახი, არ უნდა დაგოვიწყდეს კალა. სადაც ცხოვრობს 13 წლის 13 შვილის მამა და საზრგზელოს ამბობს რომ იმას გაუმარჯოს ვისაც ზამთარში ვახსოვარ. იმიტომ რომ 7 თვე გრძელდება ზამთარი და ასე შემდეგ. ანუ ეს კომპლექსური მომენტია. და კიდევ ერთხელ ანუ დაკარგული ნამდვილად არაფერი არ არის, უბრალოდ ამას ჭირდება ძალიან ქმედითი პოლიტიკის ჯერ შემუშავება. და ეს არ არის ერთი კვირის დისკუსიების საკითხი, ამას ჭირდება პროცესი. და მერე უკვე ამის განხორციელება დანერგვა და შემდეგ და ეს განხორციელებაც არ არის 2-3 წლის პროცესი და ხვალინდელ დღეს ჩვენ ამის შედეგს ვერ ვნახავთ. გრძელი გზა პირველი ნაბიჯიდან იწყება, მაგრამ ეს ნაბიჯი შეიძლება დეკადის და დეკადების განმავლობაში გაგრძელდეს. ძალიან დიდი მადლობა არასამთავრობო ორგანიზაციამ თენთის ფონდის ხელმძღვანელი ლევან დადიანი იყო ჩვენი სტუმარი და გადასცემის დასასრულს ტრადიციული რუბრიკა დღის სიტყვა. ლევანდელ მატრისაში მიღებულ წესს დავარღვევთ და სიტყვათ არსებითი სახელის ნაცვლად საკუთარ სახელს გამოვიყენებთ და ეს სახელი ვანოა. ამ სახელის ფართო გავრცელების მიუხედავად დღეს მხოლოდ ერთ ვანოზე ვისაუბრებთ. ქართული სახელმწიფოს ხერხემალზე, ნიჭიერ მენეჯერზე და ბოლოს პრემიერ-მინისტრზე. ვანო ვერაბიშვილის მინისტრთა კაბინეტის ხელმძღვანელად დანიშნულ ორიოდე კვირის წინ დიდი კამათი გამოიწვია. მოკამათეების ერთი ნაწილი თვლიდა, რომ ვერაბიშვილი დააწინაურეს მეორე ნაწილის აზრით პირიქით. თუმცა ორივე მხარე დიდი ინტერესით ელოდა ახალი პრემიერის საჯარო ფიგურად გარდაქმნის პროცესს. შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე ვერაბიშვილი განსაკუთრებული სიტყვა უხობით არ გამოირჩეოდა. დუმარი ადამიანს კი ყოველ
ყოველთვის მეტი შანსი აქვს ჭკვიანი კაცის რეპუტაცია შეიქმნას. დუმილი როგორც ცნობილია ოქროა. და ამ გამონათქვამის ჭეშმარიტებაში ვანო მერაბიშვილსაც მოუწევს დარწმუნება. კახეთის საინფორმაციო ცენტრის მომზადებული ვიდეო ორგული ნაცვლად აჩვენებს, რომ მერაბიშვილის ნიჭიერი ადამიანის რეპუტაცია დიდწილად მის ჩაკეტილობას უკავშირდებოდა. მზის შუქზე გამოსვლა მას ნამდვილად აწყინა. 2003 წელს საქართველოში იყო 26000 კაცი დაზრდული. ხო ეგრეთ? ხო, ხო, არის. მე მგონი 2003 წელს აქ არავინ არ იყო დაზრდული, ხო? არა. 2003 წელს საქართველოში იყო 23000 კაცი დაზრდული. მე არ მგონი აქ თქვენთანგანი რომელიმე 2003 წელს ყოფილიყო დაზრდული. არც ერთ ადამიანს იყო დაზრდული. 2003 წელს იყო 23000 ადამიანი დაზრდული. აი ამ სოფელში არც ერთი კაცი არ იყო დაზრდული 2003 წელს. მე მინდა ჩემ თავს უსწრულო და თქვენ გისურვო. და შემდეგ მოსვლაზე რომ მოვა. ჯანდაცვაზე შეკითხვა არ ქონოდეთ. ცოტა უნდა აჩქარდეთ ხოლმე მოსვლაზე, ცოტა მალმალი მოგდეთ. რომ მოვალ მე თქვენთან. ცოტა ხერად. უფრო გაგი. თვითონ ჩიქი. და გუჭეთ მოვალ ხოლმე. ხო, თვითონ ჩიქი თქვა. ზურგი ლებდი. ცოტა ხო ესე ფერმე. არ მინდა ჯანდაცვლების თემაზე მილაპარაკები, დამანდები თავს. ეგო მოგوارებულიო. რომ მოვალ მე თქვენთან, მომორ შეფადაზე. და დავიცხე. ლაპარაკი ჯანდაცვაზე. სამანტოპოზე თქვენ მესაც დამანდები თავი აღარ გვიდაო ჯანდაცვა. მანდა ყველაფერი აწყობილიო. მოდი ამას მივხედოთო. მე რამიდა იცით თქვენთან. რომ მოვა რამოდენიმე წის მერე თქვენ. და დაგელაპარაკეთ. და გეტყვით ჯანდაცვაზე რაღაცა. ხო, ეგ აღარ გაინტერესებს. ჯანდაცვა საკითხი. მოდი ახლა სხვა პრობლემა მოგვიგვარიო. ილფსა და პეტროს თუვენდობით მკვლევართა შეფასებით უილიამ შექსპირის ლექსიკონი 12000 სიტყვისგან შედგებოდა. კაციჭამია ტომის მუმბოიუმბოს წევრი ზანგის სიტყვების მარაგი 300 სიტყვაა. ელაჩკა შუკინაკი სულ 30 სიტყვითაც აბილარდა თავისუფლად კმაყოფილდებოდა. ელაჩკა ლუდაედაჩკა 12 სკამის ავტორების შკალის ყველაზე ბოლო საფეხურზე იდგა. ვანო შესახე მწერლებმა არაფერი იცოდნენ. და გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე მისამართებზე, რომლებსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე მატრიცაში. ნახვამდის.